მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო, აი ესეთი ოქროსფერი ტარო, რომელიც დღევანდელ დღეს ბწყინვალე იესოს აღდგომის დღეს შეესაბამება, ასე ვთქვათ, თავისი რაღაცა ბწყინვალებით. Კიდევ ერთხელ გილოცავთ უფლის აღდგომას, მრავალს დაესწარით და დაეთქვენს გულებში სიყვარულის აღდგომაც, დამდგარიყო სიყვარულის და ბედნიერების აღდგომაც. Და მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? აბა ნახოთ. Თქვენს ფიქრებთან დაკავშირებით, აბა დღევანდელ დღეს, აი დღევანდელ ბწყინვალე დღეს, რომ ადამიანი თავის აზრებს ვერ მოუყრის, თავს და პოზიტიურს ვერ გახდის თავის განწყობას, ესე იგი სერიოზულ დარდებშია. Აბა ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. Როგორ ხედავთ დღევანდელ დღეს, აბა ნახოთ. Მოდით ასე გავაკეთოთ სხვადასხვა სფეროზე, აი ესე სქემის მიხედვით გავშლი. Პირადი ურთიერთობისთვის, კარიერისთვის, ფინანსებისთვის, ჯანმრთელობისთვის, აი ეს მესამე და მეოთხე თქვენი ჩანაფიქრი, აი ესე გავაკეთოთ. Ხო, არა, ну რაღაცა ესეთი схема შედგა. Пиради, карьера, ფინანსები და ჯანმრთელობა. Ара, ჯანმრთელობა, пиради, карьера, ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი. Ай эсе. Дальше видеос ბოლომდე მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, რაც ახლა წამოვა ტაროსგან, ტაროდან. Ხო, пиради ურთიერთობა. Модит ნახოთ, аба როგორ ხედავთ თქვენ пират ურთიერთობაში. Пират ურთიერთობაში ეს იყო, ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ თვლით აი ამ ურთიერთობას, როგორც ღვთის მადლი. კმაყოფილი ხართ. Მაგრამ არის რაღაცა, არის რაღაცა კითხვის ნიშნები და არის რაღაცა ფარული შიშები, რომ გინდათ რომ დიდხანს გაგრძელდეს ეს ურთიერთობა. ნამდვილი ღვთის საჩუქარია თქვენი პარტნიორი, ვინც ახლა არის თქვენს გვერდით. Აბა ვნახოთ შემთხვევით, როგორ ხედავს მის აზრებს თქვენს მიმართ. Მის აზრებს თქვენს მიმართ ეს ადამიანი არის შრომელი, პატიოსანი, უფრთხილდება ამ ურთიერთობას და მე ვფიქრობ, რომ თქვენი შიშები არის უსაფუძვლო. აბა ვნახოთ, რამდენად უსაფუძვლოა თქვენი შიშები. რა წყალქვეშა დინებები არსებობს? რა წყალქვეშა დინებები არსებობს? კი ბატონო, აქ არის ქურუმი ქალი ამოვიდა. ქალბატონი ამ თქვენი ჩანაფიქრის, თქვენი ჩაფიქრებული მამაკაცის მხარეს ამოვიდა ქალბატონი, რომელიც რაღაცნაირად ფლობს და წვდომა აქვს ენერგიებთან. შეიძლება მაგიასაც მიმართავს. აბა ვნახოთ ამ ქალბატონის ადგილი ამ თქვენს ურთიერთობაში. როგორც დემონისი ამოვიდა ეს ქალბატონი, ძალიან ისეთი ძლიერი ნეგატიური ენერგიების მატარებელი. აბა ვნახოთ, რას გირჩევთ თქვენ ტარო ამ ურთიერთობაში. გასვლას თუ არა, რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში? რამდენად სიკეთეს მოგიტანთ აი ეს ურთიერთობა კონკრეტულ პიროვნებასთან? საუბრობთ პირად ურთიერთობაზე. რამდენად სიკეთეს მოგიტანთ ეს პიროვნება? იცით, აქ სიტუაცია ჩანს, რომ არის რაღაცა მომენტები, რაც ფრთხილად უნდა გაიაროთ. არის რაღაცა ბარიერები, რაც ფრთხილად უნდა გადალახოთ. ეს სიტუაცია, მინდა გითხრათ, რომ აი ეს გზა, რასაც თქვენ გადიხართ, იცით, აი თითქოს თქვენ თავს აიმედებთ და ეუბნებით, რომ ხო, არაუშავს ვიქნები, რა ვქნა. არაუშავს ვიქნები, რა ვქნა, მოვითმენ. აი ესეთი დაიმედება საკუთარი თავის მიმართ არ არის სწორი. თუ თქვენ ეხლავე ქვეცნობიერად გრძნობთ, რომ მოსათბენი იქნება ბოლოში, ამიტომ ჯობს, რომ ასეთ განზრახვაზე ხელი აიღოთ. იმიტომ რომ აი მოსათბენს შეიძლება პატარა პრობლემა იყოს, მაგრამ კიდევ დაემატება პრობლემა, დაემატება, დაემატება და უკვე დიდ ენერგეტიკულ ბლოკად გადაიქცევა, ენერგეტიკულ პრობლემად, ასე ვთქვათ. Ასე რომ არ გირჩევთ თქვენ ასე დაიმედებას, რომ მოდი დავრჩები და არაუშავს მოვითბენ, არაუშავს გამოსწორდება, არაუშავს ესე, არაუშავს ისე იქნება. Არა, არა და არა. მოდით ნახოთ ახლა ეს პიროვნება თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი, შევეკითხოთ.
ეს პიროვნება არის სერიოზული პიროვნება თავისი ფინანსური საქმეებით არის დაკავებული და გარდა ამისა თქვენს გაგვირდებათ აგვირდება ამ სიტუაციას როგორ განვითარდება როგორ იქნება თქვენთან თქვენ როგორ იქნებით მასთან ის გრძნობს თქვენს მოდით აბა როგორ გრძნობს თქვენს გულს თქვენს გრძნობებს კი ბატონო ეს ადამიანი ნახეთ როგორ ჩანს ორიანის კვერთხებთან ამოვიდა ეს ადამიანი ხედავს თქვენს გულს თქვენს გრძნობებს და სხვათა შორის როგორია ახლა როცა ადამიანს უყარხართ ელი გული და სული და ამ ადამიანს უარი თქვა იმიტომ რომ мама როგორც მამაკაცისთვის ასევე ქალბატონისთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა როცა მასზე პარტნიორი არის შეყვარებული ხო როცა გრძნობს ახლა ეს მამაკაცი რომ თქვენ ასე უყარხართ როგორი ძნელია ახლა ამ ურთიერთობიდან გასვლა ერთი ხათრი აქვს თქვენი მეორეც კიდევ ბედნიერად გრძნობს თავს თქვენთან კომფორტულად სულიერ კომფორტს უქმნით თქვენ ამ პიროვნებას აბა ნახოთ ერთი როგორ ხედავთ თქვენ ერთად აი ამ დღის გადასახედიდან ჩვენ ვსაუბრობთ დღევანდელი დღე და შემდეგ აი წინვალი აღდგომის დღეა ხო მე მინდა რომ მთელი გული და სულით იყოთ თქვენ ბედნიერები ვნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებს თქვენს პირად ბედნიერებას დღევანდელი დღის გადასახედიდან გაჩვენოთ გინდათ ნახეთ ნახეთ ამოვიდა ტუზის მონეტები ეს არის დიდი ბედნიერი არკანი დიდი კმაყოფილება სამყარო აი როიტყვიან მადლია სამყაროდან მოდის მადლი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ეხლა ნახეთ აქ ესეთი რაღაცა როცა დიდი ბედნიერება მოდის დიდი ბედნიერების წინაშე ვდგებით იქვე არის უარყოფითი ენერგიებით დამალული ასე ვთქვათ ეშმაკუნები ხო ასე რომ ფრთხილად უნდა ვიყოთ ჩვენ ფრთხილად უნდა გავიაროთ ეს გზა რომ ჩვენ არ გვავნონ ამ ნეგატიურმა ენერგიებმა იმიტომ რომ სადაც არის ნათელი იქ არის სიბნელე სადაც არის სიბნელი იქ არის ნათელი ეს არის აქსიომა მოდი ვნახოთ აბა როგორი წალქვეშა დინებებია ასე ვთქვათ გასათვალისწინებელი რაც უნდა იცოდეთ და არ იცით აი ამ ურთიერთობაში ნახოთ აბა კი ბატონო სტაბილურად მიმდინარეობს ეს ურთიერთობა არც იქით არც აქეთ არის სტაბილურობა და იქნება ესეთი ბარიერი იქნება პრობლემა რომელსაც შეგიქმნით ის ქალბატონი ქურუმის სახით რომ გამოჩნდა აი ნახეთ აი ქურუმის სახით რომ გამოჩნდა აი ეს არის წალქვეშა დინება თქვენს პირად ურთიერთობაში თქვენ უნდა აჯობოთ ან ქალს ჭკუით გონებით და აბა ვნახოთ რას გირჩევთ როგორ რა იარაღი უნდა გამოიყენოთ აბა ვნახოთ რომ თქვენ აჯობოთ ამ ქალბატონს ახლა იარაღი ბჭყალებში რა თქმა უნდა ფიზიკურ იარაღზე არ ვამბობ მე ვამბობ უფრო სულიერ იარაღზე დიპლომატიაზე სიყვარულზე მიტევებაზე და ასე შემდეგ აბა ვნახოთ როგორ იარაღს გთავაზობთ და გირჩევთ სამყარო თქვენ ეს არის რაღაც იცით როგორ აქტივობა დიდი ბედნიერება მოდის მინდა გითხრათ და გირჩევთ სამყარო რომ იაქტიუროთ და სწრაფად იმოქმედოთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით იყავით მომთხოვნი და სწრაფად განახორციელეთ რაც თქვენ გინდათ მაგალითად გსურთ დაოჯახება დააჩქარეთ ეს პროცესი გსურთ რამე ამ პიროვნებისგან დააჩქარეთ ეს პროცესი ხვდებით არ გაწელოთ დროში არ გაწელოთ იმიტომ რომ ეს ქურუმი ქალი რაღაც ინფორმაციულად ცდილობს რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა კი ბატონო ნახეთ პიროვნება ვიზედაც თქვენ ფიქრობთ ძალიან დამყოლია ენის ამყოლი საკმარისია ვინმე რაღაცა ჩააწვეთოს ინფორმაცია რომ შეიძლება იმის მხარეს გადაიხაროს იცით რა არის ერთის მხრივ ძნელიც არის ასეთ პიროვნებასთან ურთიერთობის დაჭერა და შეიძლება მე მაგათად არ მინდა მე მაგათად არ მინდა ასეთი ურთიერთობა რომ თუ ადამიანი არის ესეთი ხანიქით გადაიხრება და ხანაქით გადმოიხრება ესე სულ დაძაბული უნდა ვიყო ხო შეიძლება თქვენც ასე ფიქრობთ მოკლედ პიროვნება რომელთანაც თქვენ ხართ არის ადვილად ამყოლი ენის ამყოლი ასე ვთქვათ ვინც რას ეტყვის აი იქითკენ გადაიხრება ფრთხილად იყავით ფრთხილად ამიტომ გეუბნებით რომ
Tu gândat că n-am pironi bici, ce n-ar ține ba, unda imokmedot, imokmedot, sigvarulit, sigvarulit zalit. Meti miteveba, meti datmoba, meti sitpo, meti megobruloba, meti arvicira ragit hratai, pativisima tundat, mama gaceps uart zalenzeti, gemrieli, ერცები მაგალითად. რაღაც ესეთი გამოთქმაც არის, რომ კაცი შგვა კუცზე გადისო. Ну, რაღაცა ესეთი საღამოები მოაწყვეთ, გემრიელი სადილი დაახვედრეთ, რაც უყვარს, აა რაღაცა ესეთი. სანთლის შუქზე თუნდაც. ხო, აბა ნახოთ, კი ბატონო, აი აქაც გამოჩნდა აი ესეთი აქტივობა, აი, ნახეთ, თქვენი აქტივობა. მართალია დაძაბული ხართ, მაგრამ თქვენ გადალახავთ აი ამ მრავლობით ბარიერებს. Da, am gadalahvas rogor khedavs. Miznis miqzeba, naqet. Miznis miqzeba, tken aghzev tkens mizans am konkretul pirovnebastan. Magram kho geunebit didi aktivobis shedegat. Didi aktivobis da didi mushaobis shedegat. Aghzevt tken chanafiks. Am კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Აი ნახეთ, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით შედგა პროგრამა. Აი ესე, ეს არის ნამდვილი ღვთისმადლი ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში კიდევ და კიდევ გიმეორებთ. Მიზნის მიღწევა ჩანს, ღვთისმადლი ჩანს, თქვენი აქტივობა ჩანს და აი ეს არის კმაყოფილება. კმაყოფილება. Ну, საბოლოოდ თქვენ გამოიმარჯვებთ, მინდა გითხრათ, საბოლოოდ თქვენ გამოიმარჯვებთ. Ეს ეხება პირად ურთიერთობას. Შემდეგ გადავიდეთ კარიერაზე. კარიერაზე დღევანდელი დღის გადასახედიდან. დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავთ ეს კარიერას? გადასარევია, ტრიუმფალური სვლა, გამარჯვებული სვლა, რაღაცას აღწევთ. Რაღაცას მიაღწევთ და აქედან ჩანს დიდი კმაყოფილება. ვიღაცების დახმარებით, შეიძლება ვიღაცის წახმარებით. Ახერხებთ აი ამ გამარჯვებას. Ეს ეხება კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს, თქვენი ჩანაფიქრი. Რჩევა, ტაროს რჩევა. კარიერა, ბიზნეს, ფინანსებთან დაკავშირებით, ნახოთ. კარიერა, ბიზნეს, ფინანსებთან დაკავშირებით, რა მაგარია, ამას შეხედეთ. Energia, energia, ჯანმრთელობა გაქვთ შემოკარგო და მიზანსწრაფული ხართ სასწაული, მიზანდასახული. მიზანდასახული ენერგია და სამყაროს შემწეობაც გაქვთ და ნუ რა ვიცი, ღვთისმადლი ძალიან ძალიან მაგარია, სუნხედრები და სო ესეთი ემოციები და ძალიან კარგი, კარგი ნაბიჯი. აი, ამას შეხედეთ, კარიერასთან დაკავშირებით ღვთისმადლი. ვახსენე და ამოვიდა კიდევაც. Ფინანსები, კარიერა. Ესე იგი, ნახეთ რა ხდება, ეს ძალიან იშვიათი შემთხვევა, რომ პირადშიც იცით რა არის, პირადში უმართლებს, ეხლა როგორ გითხრათ მე, თქვენ აწვევით პირადში. პირადში თქვენი აქტივობა საჭირო. Ვერ ვიტყვი, რომ იქ სამყარო ხელს იწყობთ პირადში. პირადში უფრო თქვენი ბრძვით, რომ გამოიყვანოთ სათქვენოდ ეს სიტუაცია, ხო გესმით? Და აი კარიერაში კი, კარიერაში სამყარო იწყობთ ხელს. აი სამყარო გიწყობთ ხელს კარიერაში. Ასეთი ინფორმაცია კარიერასთან დაკავშირებით. Შემდეგ ჯანმრთელობა, ვისაც ჯანმრთელობის საკითხი აწუხებს. ჯანმრთელობის თემა. ემოციები ამოვიდა აქ, ემოციური საკითხი უნდა, ემოციური ფონი უნდა მოიწესრიგოთ. Ძალიან დათრგუნული და ცოტა იყოს აი თქვენი ფიქრები მიდის ხოლმე რაღაცა უარყოფითი მოვლენებისკენ, რაც მომხდარა წარსულში. Რაც მომხდარა წარსულში, კი ბატონო, მოხდა წარსულში, ძალიან კარგი, რომ მოხდა წარსულში და არ ხდება ეხლა. ეხლა თქვენი მომავალი არის თქვენს ხელში. Და თქვენ უკვე აი იმ გამოცდილებებით გაძლიერებული და დაბრძენებული, თქვენ უკვე შეგიძლიათ, რომ თქვენი ცხოვრების სცენარი ძალიან გონივრულად, ძალიან ჭკვიანურად შეადგინოთ და გადადგათ ნაბიჯები ისე. Სულაც არ არის ესეთი ცუდი გამოცდილებები, რაც მიიღებთ თქვენ წარსულში. Აი თქვენი სულიერი სულიერი განვითარებისთვის კარგია.
Nahotaba, Elan jump telat, we got Chemuk Argebo, Cheni Saparelia Damiene, Bihulin jump telat. Da, Dana Cheni, Elapes Moevleba, Rutsagansa sells Vambop, me vehebi, I magatat Urtier to baby, I sasuaru Urtier to be and Pinasuri, Sakmianuba, Ice Gansa sell Elaperia, Dazlevadi. Jump telobatski. Jump telobats are Dazlevadi, imitoro. Jump telobis probleme b. Იქნება ჩვენი აზროვნებიდან, ჩვენი ფიქრებიდან, ჩვენი ემოციებიდან. Ყოველი ავადმყოფობის, ნუ ავადმყოფობის 80-85% ის აი მიზეზი არის ჩვენს გონებაში, ჩვენს აზრებში, როგორ ვუდგებით ამა თუ იმ საკითხს. Ასე რომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, ჩემოკარგებო, აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები. Ჯანმრთელობას ან დაკავშირებით, როგორ ხედავთ თქვენ დღევანდელი დღის გადასახედიდან, აბა ვნახოთ. Დარდიდან გამოდით, ფიქრებიდან გამოდით. Თქვენ ფიქრობთ ყველაფერზე, რომანტიკულ ურთიერთობას, პირად საკითხებზე, რომელიც მომავალში მოგიწესრიგდებათ და გამოჩნდა. Აგრეთვე ფიქრობთ ფინანსებზე, რომელიც ბწყინვალეთ მოგიწესრიგდებათ მომავალში ასევე. Da, ნახოთ რჩევათ აროსაგან ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Აი ნახეთ, აქ გამოჩნდა განკურნება. განკურნება. Ნახეთ და მიზნის მიღწევა ცისკრის ვარსკვლავი ჩანს შუაში და აი ესეთი როგორ გითხრათ ცოცხალი და ასე მკვდარი წყალი. Მკურნალი წყლები რა. Მკურნალი წყლებია. Romelic Kurnas Adamias, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე სულიერ, მენტალურ დონეზე. Აი შეხედეთ, ნახეთ როგორ გამოიყურება. Და ეს ყველაფერი არის ემოციებიდან, წყალი ტაროში არის ემოციები. Წყლის სიმბოლო არის ტაროში ემოციებთან არის დაკავშირებული. Ეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი დღევანდელი დღე. Დღევანდელი დღის გადასახედიდან შევხედოთ თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს ამ ჩანაფიქრის განხორციელებას. Თქვენი ჩანაფიქრი, რატო ასეც შიშით? Ნუ დგეხართ შიშით, ეს თქვენია, თქვენი სიტუაცია, თქვენ გეკუთნით, თქვენი საქმეა, თქვენი საკუთრებაა, თქვენეულია აი ეს ჩანაფიქრი. Გაბედულად იმოქმედეთ, ნაბიჯი გადადგით. Ეს არის ცხრიანის მონეტები, უკაცრავად ცხრიანის კვერთხები თითქმის. Იცით, იმხელა ენერგია გაქვთ ჩადებული ფიზიკურად თუ არა აზრობრივად, ემოციურად, რომ ეს არის თქვენი და არა სხვისი. Თქვენ თუ არ ჩაერთვებით ამ სიტუაციაში, მაშინ სხვა ჩაერთვება და ის დაასრულებს, მაშინ ხდება გამარჯვება. Ამიტომ ეს არ დაუშვათ, თქვენივეა ეს საქმე და თქვენვე უნდა დაამთავროთ და თქვენ უნდა შეიხვედროთ აი ეს გამარჯვება, რაც გელოდებათ. Მომავალში. Აი ესეთი იყო ინფორმაცია. Ტაროდან ჩემოკარგებო, ფრიად კარგი ინფორმაცია და ნახეთ დასტის ქვემოთ რა დაჭდა. ათიანის მონეტები. ათიანის მონეტები. ღმერთმა ასე ინება, რომ აი ეს საბოლოო პასუხი ასეთი ყოფილიყო თქვენთვის. ათიანის მონეტები, ეს არის გამარჯვება, წინსვლა, ბედნიერება. ყველა სფეროში. Აღმავლობა. Მაგრამ აქაც, როგორც ყოველთვის გაფრთხილებთ, დიდ წარმატებას. Დიდი წარმატების დროს ჩასაფრებული არის პატარა, ასე ვთქვათ, დემონები, რომელიც არასოდეს არ უნდა დაგავიწყდეთ, უნდა იყოთ ფხიზლად, რომ ასეთი წარმატების ფონზე შეიძლება ნეგატიური ენერგიები იყვნენ პარალელურად და თქვენი მენტალური განვითარებისთვის უნდა, როგორ გითხრათ, რომ არ გააფუჭოს აი ამ ძვირფასმა წარმატებამ, ღვთისმადლმა. Uzarmazare წარმატება გეუნებით აი ეს. Ეს არის უზარმაზარი წარმატება. Ბევრი ვერ უძლებს ასე წარმატებას. Და ამიტომ დიდი წარმატება გელოდებათ შემოკარგებო, გაწონა სწორდით, მზად უნდა იყოთ თქვენ ამის მიღებისთვის. Და საკუთარ თავს ჯერთი ცოტა ილაპარაკეთ, ნაკლები ილაპარაკეთ და არ ჩავარდეთ ხიბლში, არავითარ შემთხვევაში თავში არ აგიმართეთ. Წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება დაიკარგოს ყველაფერი. Ამიტომ ფრთხილად მიიღეთ, ფრთხილად, მოზომილად, სამყაროს მადლობა გაუგზავნეთ და აი ესე იმოღვაწევეთ, რომ იყვნენ აი ამ მადლში. Შეირგეთ, აი ესე.
Didi mărboba, ce-mi tăi întâi rom i-gavit, didi mărboba, da like-et video, că mă dați gapet, titeul tăi like-i, umnișnulovane zia, pirveri și tăi twist, ce-mi twist, aros twist, aros arhist, armatebis twist, azi și emdec. Ra ce heva personalul rat aros cartis gașli surat, atuis ce gaxeret, ce-mi telefonis numers, hutit schrat schra, hutit švidi, švidi, sami, otri sami, vime urat hutit schrat schra, hutit švidi, švidi, Sami, otri, sami. Da, mirege, da, mi-mi zice, da, utca trozati, da, tu ești gafșalot, da, rot, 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 gafșalot, da, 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 gafșalot, da,